Skate parkis mosat obat kalakis tweet martolobas Skate parkis mosat obat kalakis tweet martolobas ahalgas de masamit list in mimartes cartele bully informatsit skate parkis mosat obat gamuts had a bully tenderi or jerchaishal sagit tandaka shirabit commenters Sabina odai infrastructure is martuis ganutarabis samsahuri suprosi Johnny Arabizia ketebs igit enderis chashlishes aheb informatsias aradas turebs atradeps from skate parkis mosat esrigablat mosauli ahalgas dobis parkshi uke share cheulia at kilida electronulit enderits gamuts had მიმდინარე წელს ქალაქის თვითმმართველობის ძალისხმევით ქალაქის მერის ახალი მერის ხელმძღვანელობით განხორციელდა ადგილის შერჩევა და ახალგაზრდებთან მიმართებაში ქალაქის მერმა ბატონმა გიორგი ჭეპარიამ უზრუნველყო ამ ადგილის შერჩევა რამაც მოგცა საშუალება რომ მიმდინარე წელს განხორციელებინა აღნიშნული სამუშაოების შესრულება და საპროექტო დოკუმენტაცია დღესდღეობით დასრულებულია ასევე გატანილი არის ტენდერზე ეს საკითხი და უახლოეს მომავალში ორი თვის განმავლობაში განხორციელდება სამუშაოების შესრულება. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ დღესდღეობით ქალაქში დადის მოარული ხმები, თითქოს ჩაიშალა აღნიშნული პროექტი, თითქოს რაღაც ემუქრება აღნიშნული პროექტის განხორციელებას, ეს სამუშაოები არ განხორციელდება. ეს არის აბსოლუტურად ყველა მცდარი აზრი და ყველა რეალობას მოკლებული სინამდვილეში ორ თვეში ფაქტობრივად 5 ივნისს უნდა დასრულდეს ტენდერი 5 ივნისიდან 2 თვის განმავლობაში უნდა დასრულდეს ხარჩაღლიჩქვით გათვალისწინებული სამუშაოების შესრულება